Hãy subscribe cho kênh Ghiền Mì Gõ để không bỏ lỡ những video hấp dẫn.
მოყვებულს და ბატონი პატო ჩვენ გვერდშია თავის მეგობრებთან ერთად და დიდება უფალ და უფალი ფარავდეთ ამას და ბატონი ზურა კიდე ჩვენ გვერდშია ჩვენ დეპუტატი სუფსის და დიდი მადლობა კიდე ამას გვერდში მომისთვის პირველი იყო ჩვენ რაც გავაკეთეთ ერთად ეს უკაკაცაზეს დავახმარეთ შემდეგ უკვე ერთი მეორე მესამეც და არ გავჩერდეთ რა ამის სურვილი მაინც ქონდეს რომ არ გავჩერდეთ და არ შევჩერდეთ და გავაგრძელოთ და გავაგრძელოთ იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანია ჩემო საყვარელო ადამიანებო აი ესეთ სიტუაციაში წინა სიუჟეტთან დაკავშირებით გამოხმაურება მოყვა რაღაცა ორგანიზაციებიდან, ტელევიზიებიდან და ასე შემდეგ და რაზეც ვარ უთხარ თანამშრომლობაზე, იმიტომ რომ მე მსურს, რასაც ერთად ვაკეთებ მე და ჩემი მაყურებელი და ჩემი მეგობრები ბოლომდე გავაკეთო ერთად. დავიწყე მარტო თქვენი თანადგომით ეს კამპანია, რითაც ჩემი მეგობრები, ვისაც კადრებში ხედავთ ხშირად გვერდით მიდგას, ასევე ოპერატორიც, რომელიც ახლა აფიქსირებს ჩემს საუბარს და ასე შემდეგ. ასევე გვერდით მიდგას ზურა კუკულავა, მეგობარი, სოფლის დეპუტატი და ტრანსპორტირებაზე კიდე გვერდით მიდგას ჩემი მეგობარი, ჩემი უფროსი ძმაკაცი ალეკო ფირცხალაიშვილი. და მთავარი გვერდით მდგომები ხართ თქვენ. ვინც თითოეული ლარი თუ 50-ში გაიმეტეთ და ერთად შევაგროვეთ სოლიდური თანხა და დავეხმარეთ ჩვენს გიორგის რაღაც ნივთებით, პროდუქტით და მედიკამენტებით. შემდეგი სადღაც ერთ კვირაში დავეწყებთ შემდეგ ადრესატთან მისვლას და გაკეთებას იმის, რასაც ერთად ვაკეთებთ, ხა? თავარია გულით ვაკეთებთ, მონდომებით ვაკეთებთ, არ გვეზარება და იმედია რომ არც შეგვეზარება ჩემო საყვარელო ადამიანებო. ესეთი საქმე მოგიწოდეთ მთლიან საქართველოს მოსახლეობას. ესეთი საქმე, ესეთი კარგი საქმე არ შეგვეზაროს და მონდომებით და გულით გავაკეთოთ. დასთავარი. აკეთეთ სიკეთე, სიკეთე გადამდებია. მადლობა დიდი.